პირველში ასაც მიმდინარეობს აღდგენა, აღდგენა იმ ტერიტორიაზე, რომელიც შედარებით გაძარჩა და უფრო ნაკლებ ხიფას წარმოადგენს, ნუ აშენდა ახალი ვოლიერები, რომელიც ახლა უკვე დღეს-დღეს დამთავრდება და უკვე მაისის ბოლოდან დაიწყება ახალი ცხოველების ჩამოსვლა. თუმცა პირველი ჯგუფი ცხოველების უკვე მივიღეთ, ეს გახლავთ რიგის ზოოპარკის მიერ გამოგზავნილი ცხოველები, რომელიც ასევე რიგის მერიამ დააფინანსა მათი ტრანსპორტირების ხარჯები და ეს გახლავთ, ეს არის თუთიყუში არა, ანუ ლურჯი ყვითელი არა, აქლემი, ალპაკები და იაკი, ახალგაზრდა მამრი იაკი. ჯერჯერობით ეს ცხოველები ჩამოვიდა. გარდა ამისა, ახლა ველოდებით უკვე ევროპის სხვადასხვა ზოოპარკებიდან სხვადასხვა ცხოველებს, საერთო რაოდენობა 100 მეტი არის ცხოველები, სადაც ჩამოვიდა ძალიან საინტერესო ცხოველები, ბევრი ცხოველი იქნება ისეთი, რომელიც არასდროს არ ყოფილა თბილისის ზოოპარკში, რომ ესეთი ყველაფერი ყველანი განლაგდებიან, გათავსდებიან. Ну, если надо дегу, а здесь ასეთი ცხოველი дегу, რომელიც არასდროს არ ყოფილა, ეს გახლავთ პაღარა მაღმელი, რომელიც დაახლოებით საკმაოდ აუტონომიტ ჩამოვარო საკოცეთი. კარგი ექსპოზიცია იყოს, გარდა ამისა ჩამოდის გნუ, ანტილოპა გნუ, რომელიც ძალიან საინტერესო ცხოველი არის. ასევე იერუსალიმის ზოოპარკიდან ველოდებით ტაპირებს, მაიმუნების ორი სახეობა ჩამოვა, პრიმატების უფრო სწორად, ჩამოვლენ ბენეტას კენგუროები, ანუ ვალაბი, ჩამოვლენ ემუ, ასევე ხალებიანი ირმები, ფურიადგანაც ორი ფური, სადაც ერთი ხარი, ერთი ფური გვყავს და ასეც შევისება და კიდევ ბევრი ზოოპარკი ჩამოხვა, ალბათ ძალიან შორსწამლია და პინგვინები რას თავარია. რა თქმა უნდა, როდესაც ცხოველები მოდის, პირველში ვოლიერი უნდა იყოს მზად. და მხოლოდ ამის შემდეგ იწყება გადმოგზავნა საერთოდ პროცედურა ევროპის ზოოპარკთან ერთიერთობის დროს, როდესაც ცხოველები მოგყავს, ესეთი არის, რომ ამზადებ ვოლიერს, შემდეგ ამ ვოლიერის სურათებს და პარამეტრებს, საკმაოდ დეტალური პარამეტრების გადაგზავნა ხდება ამ ცხოველის პატრონ ზოოპარკთან, პატრონ ბჭვალებში და გარდა ამის ასევე თვითონ ევროპის აკვატორიის ზოოპარკების ასოციაციაში არის ესეთი დანაყოფები, რომელსაც ქვია ევროპის EEP, ესეთი აბრევიატურა, ეს არის ევროპის უშეშ სახეობების პროგრამა, ასე ქვია, რომელსაც თითოეულ სახეობას თავისი კოორდინატორი ყავს და ამ კოორდინატორთან შეთანხმება ხდება ამ თუ პირობებში შეიძლება თუ არა ცხოველის მოთავსება. შესაბამისად, აი ამ პროცედურების გავლის შემდეგ უკვე ღებულობ თანხმობას. ვახ ჩვენ თანხმში და ჩვენ შემთხვევაში ცოტა სპანაირად იყო, იმიტომ რომ ჯერ თანხმობა მივიღეთ და მერე უკვე თვითონ EASA-ს კონსულტანტების უშუალო მონაწილეობით დაიწყეთ ვოლიერების მშენებლობა. ა ვოლიერების დამგეგმავი არქიტექტორის კი ჩამოვიდა ჰოლანდიიდან, რომელმაც ეს ვოლიერები პროექტები მოგვიმზადა და არა მარტო ეს პროექტები, არამედ ასე ვთქვათ, შემდეგში ძალიან ინტენსიურად მიიღებს მონაწილეობას და ეს ყველაფერი თავისთავად ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე ხდებოდა. ბატონო, სტიქის შემდეგ იყო ერთგვარი ბუმი დახმარების მსურველების, როგორც ფინანსური, ასევე ცხოველების კუთხით. რა გამართლა ამ დაპირებებით და რა არ გამართლა? ნაიცით რა, ხო, ძალიან ბევრი დაპირებები იყო ამასთან დაკავშირებით, აქედან დიდი ნაწილი საბედნიეროდ გამართა, გამართა ის, რაც დაპირდა ზოოპარკები და ევროპის აკვარიუმთა ზოოპარკების ასოციაცია, ასევე ამერიკის ზოოპარკებისა და აკვარიუმების ასოციაცია, რაც კი დაკავშირებდა ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ასეთი ორგანიზაციები არის, ასევე რაც კი დაკვირდა ნებათ ყველაფერი შეასრულეს, უფრო მეტიც კი. აი ცხოველები, რაც არა მარტო ცხოველების კუთხით, ეს ცხოველები, რა თქმა უნდა, ბუძილოზია ვულიქნა ევროპის ზოოპარკებში, მაგრამ გარდა იმისა, რომ ცხოველები, ასევე ტრანსპორტირების ცხოველების, ტრანსპორტირების ხარჯებიც მათგან დაიფარა, თვითონ მათ შექმნეს ფონდი, ჟიაგროვის ტრანსპორტირებისთვის თანხა, ნაწილობრივ იქიდან დაიფარა, იმიტომ საკმაოდ ჯურისდება ამ ცხოველების ტრანსპორტირება 95000 ევრო. არის ღირებულება ტრანსპორტირების და გარდა ამისა, ასევე ჩვენ ფონდა და ზოოპარკის დახმარების ფონდი და დარჩენილი ნაწილი შეიძლება აქედან. ანუ პრაქტიკულად ცხოველები და ტრანსპორტირება, მათი ტრანსპორტირებაც, ეს ყველაფერი სწორედ იმ დაპირებების გარდაც იყო. თუმცა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სხვადასხვა დაპირებები იყო. არა, ფინანსური სამწუხაროდ არ ყოფილა. დაპირებები იყო, მაგრამ გარდა იმისა, რაც ფონდებში ჩაირიცხა, სხვა არაფერი არ ყოფილა. რა ხდება ზოოპარკის გადატანასთან დაკავშირებით, იქ რაც ან ტერიტორია თქვათ გამოყოფილი, იმ ტერიტორიაზე ის რა ხდება? იმ ტერიტორიასთან დაკავშირებით, ტერიტორია შემოყოფილია, რომელიც შემოიღობა შემოდგომაზე ეს მერიის საშუალებით, მერიამ შემოყოფა
და ახლა დაწყებული არის დათვებისა და მგლების ვოლიერის მშენებლობა უკვე, რომ მაგრამ ამასთან და აქ უკვე მონაწილეობას ღებულობს გერმანიის სამეგობრობის ფონდი. უფრო სწორად, ეს არის გერმანიის საერთაშორისო ურთიერთობის სამინისტრო ბემზეთ, ესეთ იქიდან წამოსული თანხები, რომლებსაც GIZ-ი გერმანიის სამშენებლობის ფონდის მეშვეობით ხდება ამ თანხის გამოთავს. სწორედ ესენი აფინანსებენ პირველ ვოლიერებს თბილისის ზოოპარკში. ეს არის არა შენ არის დათვებისა და მგლების ვოლიერის შენობა დაწყებულია და დამთავრდება 1 აგვისტოს წესით დათვები უნდა იყვნენ ახალ ვოლიერში და მგლების. ამავე პერიოდში ახლა მიმდინარეობს ისევ GIZ-თან მუშაობა, ეს არის ნიამორებისა და ირმების პირობითად არის ნიამორებისა და ირმების ვოლიერი, იმიტომ რომ გაცილებით მეტი შიქოსნები შეიძლება იყოს მოთავსებული ამ ვოლიერში და ზოგანდად ესეც ასევე GIZ-ის მიერ არ იქნება დაფინანსებული. გადასვლის ეტაპს შორის ფიქრობთ, რომ დაიწყება არსებობის პროპაგანდა? ესეთი გადასვლის ახლა ფორმა შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეს ვოლიერები გამზადდება, დაიწყება უკვე გადასვლის, რაღაცა ცხოველები გადავლენ იმ ტერიტორიაზე, ეს ცხოველები, რომლებსაც აი ადგილობრივი სახეობები, რომლებსაც არ ჭირდებათ განსაკუთრებული სპეციალური პირობები, რადგან ასე ინფრასტრუქტურა კარგად განვითარებული, კარგად არის საერთოდ განვითარებული, თქვა იქ არის საჭირო, რომ იყოს კანალიზაცია, ასევე წყალი, ელექტროენერგია, გაზი, ყველაფერი ეს, ეს არაფერი ჯერჯერობით გაკეთებული არ არის. ამიტომ ჩვენ ვიყავს ესეთი ცხოველები, რომელთაც ეს საჭირდებათ, ანუ ეს იქნება, ეს ბოლიერები იქნება საკმაოდ დიდი, დაახლოებით 1-ზე მეტი შემოღობილი, შემოფარგლული, შემოღობილი ზოგ შემთხვევაში, დათვის შემთხვევაში ეს იქნება ბადით, რადგანაც დათვი ესენება საკმაოდ ძლიერი ცხოველია, თან შეუძლია ცოცვა, თხრა, ყველაფერი, ამიტომ მას თავისი შესაბამისი სპეციალური პირობები აქვს. და აი რაც შეეხება დანარჩენ ცხოველებს, იგივე შეიძლება ფოთლით იქნებიან შეუღობილები. ესე დაიწყება. დანარჩენი უკვე სხვა არის, იმედი მაქვს, რომ GIZ-ი არ მიბატონებს და კიდევ გააგრძელებს შენ თანამშრომლობას. ძალიან წარმატებით და დიდი ხანია GIZ-თან შენ თანამშრომლობ. თუმცა ზონას ხომ უნდა მოიწყოს ამ რამე მარტო ბოლიერებ ხომ არის ამ ფარკის წყალებში. დიახ, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა. რა თქმა უნდა, ესეც ხო, ესეც ინფრასტრუქტურის შეიძლება ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის ფარგლებში შედის, ეს ინფრასტრუქტურა გასანათარებელი არის. ჩვენ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, ასე თუ ისე მოვიძიოთ ვოლიერების მშენებლობისათვის თანხები, თუმცა აი ესეთ ინფრასტრუქტურების განვითარებისათვის ზოოპარკს ძალიან გაუჭირდება. ამ ინფრასტრუქტურის სიმხრიდან ალბათ ხარჯები ну а первоначально ალბათ სახელმწიფოს ხელდაბადებით ამას ხარჯებს. და გახსნის ვარაუდი შეიძლება ხარჯი. ესეც არის, ეს ვოლიერები, როდესაც დათვები და შეკოსნები გადავლენ, შეიძლება ეს გაიხსნას ეს ნაწილი, იმიტომ რომ თვითონ ეს იქნება ძალიან საინტერესო სანახაობა, ეს იქნება ახალი ტიპის ვოლიერი, სადაც იქნებიან დათვები და მგლები ერთად, ეს იქნება ეს ჩათვალეთ, რომ მათ უყურეთ ბუნებრივ პირობებში. ესაა ჩვენთან ბოლოსაც აიყავით, მაშინ კარგული კონკრეტული თანხაც დაასახელეთ, რაღაც 10 მილიონამდე იყო თუ არ ვიცი, საუბარი რაც ამ ახალ ზოოპარკში შედება. იყო იცხელ პერიოდში განცხადებები, რომ კარგული პიროვნებები ხარიდებდნენ კარგულ თანხას. რაიმე ამ მიმართულებით თუ გაქვთ წესვლა? არა, სამწუხაროდ არ მიმართულებით. ხო, არა, არანაირი არც არავის არც ერთი, არავინ არც იმის შემდეგ არანაირი არც ასე ვთქვათ, განცხადებები ყოფილა და არც არავინ არ შეხმიანებია, რომ ვინმეს რაიმე დააფინანსებინა. ველა ერთად ერთი რაც არის, ვინც თავის ინიციატივით წამოვიდა თანამშრომლობას, ეს გახდათ გერმანიის მთავრობა. მე უბრალოდ დავაანონსებდი ჩვენს უახლოს მომავალში დაგეგმებ ღონისძიებებს. პირველ რიგში 1 ივნისი მოდის ბავშვთაგაცვის საერთაშორისო დღე. ამ დღეს ოპერაში გვქნება ძალიან საინტერესო აქტივობები ბავშვებისთვის და ყველას ვთხოვთ რომ მოვიდნენ, თუ აქამდე არ მოსულან ჯერჯერობით ოპერაში. რაც მთავარია, 1 ივნისს გაიხსნება ძალიან საინტერესო გასართობის ზონა ბავშვებისთვის, რომელიც კეთდება საქართველოს საელჩოს ფილიპინებში და ფილიპინების საელჩოს საქართველოში ზოოპარკის სამხრივ ერთობლივი ინიციატივით და ბათუმის საერთაშორისო ტერმინალის დაფინანსებით. ეს იქნება ბავშვთა გასართობის ზონა, საქართველოს ფილიპინების მეგობრობის პარკი, ასე დავარქვით ამ ტერიტორიას, რომელიც გაკეთდება ხის მასალისგან, აბსოლუტურად ეკოლოგიურად სუფთა მასალებისგან და იქნება ადგილი, სადაც ბავშვებისთვის მოეწყობა ძალიან სახალისო და ლამაზი საერთოდ ზონა. ეს უფასო იქნება თუ არა? უფასო იქნება, რა თქმა უნდა, ანუ ზოოპარკის დამთვალიერებლების ბავშვებს შესაძლებლობა ექნება თუ ამ ტერიტორიაზე დაისვენონ ყოველგვარი
თანხის გადახდის გარეშე. გარდა ამისა, მოდის 13 ივნისიც, რომლისთვისაც ასევე აქტიურად ვამზადებით ზოოპარკში და ნელ-ნელა ჩვენი გვერდების საშუალებით დაწყვილებით პროგრამას ამ დღეებთან დაკავშირებით დავდებთ, თუმცა 13 ივნისთან დაკავშირებით ეს წინასწარ შეგვიძლია დავაანონსოთ, იქნება ის, რომ იმის გამო, რომ საოცარი გადაჭერა იყო სტიქიის დროს ზოოპარკის მიმართ, ჩვენი მხრივ ამ შემთხვევაში და ამ პერიოდში ერთადერთი მადლობა, ასე ვთქვათ, შეგვიძლია გამოვხატოთ იმით, რომ 13 ივნის შემოსვლა ზოოპარკში იყოს უფასო და გარდა ამ იმ ღონისძიებებისა, რომლებსაც ჩვენს სტუმრებს 13 ივნის ზოოპარკში დავახვედრებთ, რა თქმა უნდა, ყველას ველით, რომ მოვიდნენ 13 ივნის და შემოსვლის საფასური არ გადაიბადონ, ეს იქნება ერთგვარი მოგძალებული მადლობა ჩვენი მხრიდან. და როდესაც აერო ტრანსპორტირების წინ საბოლოო ზუსტება ხოლმე ცხოვრების რაოდენობა, ეს დრო ზოგადად ცხოვრება შეიძლება თქვა რაღაცა ჩანცოლობის პრობლემები შეიძლება შეზღუდოს მის ტრანსპორტირებას და შეიძლება სამწუხაროდ დაახლოებით, ხო? ასევე ეს არის ძირითადად მაინც დაკავშირებით დამოკიდებული სატრანსპორტო კომპანიაზე და გარდა ამისა თითეული წარმოიდგინეთ საკმაოდ დიდი გეოგრაფია, საიდანაც მოდიან ეს ცხოველები, ეს გახლავთ საფრანგეთი, ჰოლანდია, ბელგია, ბრიტანეთი, გერმანია, ისრაელი, თურქეთი. ჩვენ თურქეთი ასე გამოვიარეთ, ჩამოვიდეთ ეს სუპერ ახალი ზოოპარკისთვის, ვიდრაც უფრო თბილისის მომდებარე ტერიტორიისთვის. აი, აქ თითოეულმა ქვეყანამ დასწესნება თუ ამ ცხოველის ტრანსპორტირებას. ასე რომ ძალიან ბევრი რამე არის გამოკიდებული იმაზე, რამდენად ოპერატიულად იმუშავებენ ისინი. ასე პირველი ტრანსპორტ, სატრანსპორტო პლანი პარტია ანუ ჯგუფი ცხოველების დაგეგმილი არის, რომ ჩამოვიდნენ 29 მაისს, თუმცა ესეც საავადმყოფოს აირია. სანამ არ გაიცნობა აგრეთ წოდებული სიტა სერტიფიკატი, ახალი ახალი 7 აქვს ახალი ცხოველი ჩამოვიდა, ის